ძალიან მაგარი მუსიკოსი, ბატონი გიორგი მერაბიშვილი, ეს საკუთარ ეს ჩირაღდანია, ჩვენი ჩირაღდანია, სამი ქალიშვილის мама და დიდი ომარ კელაპტრიშვილის დაზრდილია, ჯერ კიდევ ტელევიზიისა და რადიო მაუწყებლობის სახელმწიფო ფოლკლორულ ანსამბლში უკრავდა და დღეს მის გარეშე პრაქტიკულად არც ერთი ვიდეოკლიპის ჩაწერა და გადაღება არ ხდება. აი ეს არის ანსამბლი, რომელსაც ჰქვია ჩირაღდანი. თუ გინდათ ასე იმღეროთ და იცეკოთ და დაუკრათ, მოგვაკითხეთ და ვით ჩირაღდნოთ ერთად. წავიდა მაესტრო.